ერთი ბერი არ გამოირჩეოდა არც მარხვით, არც ლოცვით და არც რომელიმე სხვა სათნოებით. არამედ სრულიად უდები ცხოვრებით ცხოვრობდა. და დადგა ამ სოფლიდან მისი გასვლის დრო. მონასტრის ძმები გაკვირდნენ, როდესაც იხილეს, რომ ეს უდარდელი ბერი არათუ განიცდიდა აქ სასრულის მოახლოებას, არამედ შვიდად ეგებებოდა მარადიულ ცხოვრებას და ადიდებდა ღმერთს. რატომ ხარ ასეთი გულმხიარული? შენ ხომ უფლის საშინელ სამსჯავროზე უნდა წარსდე? ეკითხებოდნენ ისინი. ჩვენ ვიცით შენი ცხოვრება და არ გვესმის შენი ასეთი გულგრილობა. განმტკიცდი ქრისტეს მადლით და ჩვენს გვიამბე, რათა ვადიდოთ უფალი და მისი კაცთმოყვარება. მაშინ მომაკვდავმა თავი წამოსწია სარეცელიდან და უთხრა მათ: ძმანო და მამანო, მართალია მე უზრუნველად ცხოვრობდი, მაგრამ ეხლა, როცა მთელი ჩემი ცხოვრება უფლის ანგელოზებმა წიგნივით წინ გადამიშალეს, მე გულწრფელად ვაღიარე ცოდვები და ველოდი საშინელ სასჯელს. მაგრამ ანგელოზებმა მითხრეს: მიუხედავად შენი უდებებისა, შენ არასოდეს განეკითხავდი ადამიანებს და ყველას მიმართ მიმტევებელი იყავი. ამ სიტყვების შემდეგ მათ დახიეს ჩემი ცოდვების ხელწერილი. აი, ეს არის ჩემი სიხარულის მიზეზი. დაასრულა ამის თქმა და მშვიდობით მიიცვალა უფლის მიმართ.